მოკლედ ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად მხვდება გოგოების ვიდეოები TikTok-ზე, სადაც ამ თაიგულს ესე აჩენენ რა, რომ და წარწერა არის ვიდეოზე, რომ აი ჩემმა იდუმალმა თაყვანისმცემელმა მაჩუქა თუ რაღაც არც კი ვიცი ვინ მაჩუქა ეს თაიგული და ძალიან უხარიათ და მართლა ლამაზი თაიგულებია, რავი, ათობით და შეიძლება ასობით ვარდიც თუ სხვა ყვავილისგან შედგება მოკლედ ეს თაიგულები და ერთი რაღაც მინდა რომ გითხრათ გოგოებო, დიდი ალბათობით ეს თაიგულები გაჩუქათ ქოცმა თაყვანისმცემელმა. იმიტომ რომ სხვას ამ ქვეყანაში არავის არ აქვს მაგდენი ფული, რომ ამხელა თაიგული აჩუქოს ვიღაც გოგოს თან იდუმალად. ხო და ჩვეულებრივ მოკვდავ ბიჭებს საქართველოში არ გვაქვს მაგის საშუალება. სანამ ვიდეოს ჩაწერას დავიწყებდი, მე და ჩემმა საფულემ ერთად ვიქვითინეთ და ეხლა ცოტა რო დავმშვიდით. ხო და იმას ვამბობდი, რომ ხო ძალიანაც ნუ გიხარიათ, როცა იდუმალი ვიღაც გჩუქნით ყვავილებს, თან მაგდენად ძვირად ღირებულს. დიდი ალბათობით მართლა ქოცია. გელოდებით დღეს აქციაზე. ნაბაით.